მშობლები განათლებისთვის წარმოგიდგენთ. მოსწავლის მშობელი და მასთან დაკავშირებული სტერეოტიპების მართვა. ბავშვების სკოლაში მიყვანის დღიდან ვცდილობ პედაგოგებთან და სკოლის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობას. წლების განმავლობაში მათი მარჯვენა ხელი ვიყავი. რა საკითხებს უნდა ყოფილიყო გადასაწყვეტი, ყველაფერს ვაგვარებდი. იყო ეს საკლასო ოთახის მოსაწყობად ფულის აგროვება, ექსკურსიების ორგანიზება თუ სხვა რამ. ყველაფერს აღარ ჩამოვთვლი. სულ ვცდილობდი დავხმარებოდი სკოლას და ჩემს შვილებს. ბოლო პერიოდში ბავშვები ჩივიან, რომ სკოლაში ანტისანიტარიაა და საპირფარეშო სუნი საკლასო ოთახებამდე აღწევს. რა თქმა უნდა, მივაკითხე პედაგოგს. მითხრა, რომ ეს საკითხი მას არ ეხებოდა. ამიტომ დირექტორთან შევედი. საიმედო პასუხი ვერ მივიღე, მაგრამ პრობლემის გამოსასწორებლად დრო მაინც მივეცი. წელიწადი გავიდა და არაფერი შეცვლილა. აპდეკი და განათლების სამინისტროს მივწერე პრობლემის შესახებ. აი აქედან დაიწყო ჩემი პრობლემები. ჩემი საქციელის გამო ყველამ გამკიცხა. ერთ დღეში ინტრიგანი მშობელი დამერქვა და ყველა კარი დაიხურა ჩემთვის. ეს სტერეოტიპი სასკოლო სისტემაში იმდენად კარგად მუშაობს, რომ სხვა მშობლებიც კი არ დამეტგნენ გვერდში. ანტისანიტარია მათ შვილებსაც აწუხებთ, მაგრამ ამ პრობლემის გამო მშობლების გაერთიანება ვერ შევძელი. მეტიც, ინტრიგანი დამერქვა. უნდა ვაღიარო, ეს იარლიყი ადვილი სატარებელი არ არის. ჩემი ნებისმიერი ინიციატივა მარგინალიზებულია. ამას ყოველნაბიჯზე ვგრძნობ. სკოლის ადმინისტრაციის, მასწავლებლის და მშობლების ინტერესი თეორიულად სრულ თანხვედრაშია ერთმანეთთან. თითოეულის მიზანი უნდა იყოს ბავშვმა მზრუნველ, კომფორტულ და უსაფრთხო გარემოში მიიღოს განათლება. საერთო ინტერესების მიუხედავად კონფლიქტი და გაუგებრობები მაინც ხდება. მიზეზი დაკისრებული პასუხისმგებლობების შეუსრულებლობაა. შეიძლება ითქვას, რომ პოტენციური ენერგია, რომელიც ბავშვებზე ზრუნვას და განათლებას უნდა ხმარდებოდეს, დამნაშავის ძიებაში, ურთიერთბრალდებებში იკარგება. ორივე მხარე თავს ესხმის ერთმანეთს და ორივე მხარე თავს იცავს. პრობლემის არსი ორივე მხრიდან, არაკონსტრუქციული და არაპრაგმატული მიდგომაა. პრობლემების გადაწყვეტის ერთადერთი სწორი გზა სკოლისა და მშობლების თანამშრომლობაა. საკითხი კომპლექსურია, ამიტომ რეკომენდაციებში ორ მიმართულებას შევეხები. რეკომენდაცია პირველი. საკითხი პირველი. რა უნდა გააკეთოს სკოლამ და მშობელმა, როცა სკოლაში პრობლემა ჩნდება? სკოლის ადმინისტრაციამ უნდა შექმნას ისეთი გარემო, სადაც აზრის გამოხატვა და პრობლემებზე საუბარი ღიად არის შესაძლებელი. უპირველეს ყოვლისა უნდა მოხდეს პრობლემის აღიარება. კერძოდ ის, რომ ანტისანიტარია. ამის შემდეგ სკოლამ და მშობელმა უნდა იმსჯელონ, როგორ და რა ვადებში შეუძლიათ პრობლემის გადაჭრა. თითოეულს რა რესურსი აქვს, ვისი დახმარება სჭირდება და როგორ შეიძლება რესურსების ეფექტურად გამოყენება. უწყვეტი კომუნიკაცია ერთის მხრივ პრობლემის ეფექტურად გადაჭრის გარანტიაა, მეორე მხრივ პროცესს უფრო გამჭვირვალეს და დემოკრატიულს ხდის. რეკომენდაცია მეორე. საკითხი მეორე. რატომ უჭირთ მოსწავლეთა მშობლებს ერთი პრობლემის ირგვლივ გაერთიანება? ბუნებრივია, რომ მშობლებისთვის შვილების კეთილდღეობა და უსაფრთხოება ყოველთვის უმაღლესი პრიორიტეტია. სკოლის პერსონალი წარმოადგენს იმ ადამიანებს, რომლებსაც დღის გარკვეულ დროს მშობლები ანდობენ შვილებს. სწორედ ამიტომ წმინდა პრაგმატული მოსაზრებებით მშობლები თავიდანვე დაინტერესებულები არიან მოიპოვონ სკოლის ადმინისტრაციის კეთილგანწყობა. იმ იმედით, რომ ეს კეთილგანწყობა კონვერტირდება მათ შვილებთან ურთიერთობაში. სკოლაში მომუშავე პერსონალმა ეს იცის და აქედან სარგებელსაც იღებს. მცირედით უტრირებული, მაგრამ გასაგების შედარება რომ მოვიყვანოთ, სკოლას ბავშვები მძევლად ყავს. ამიტომ პრეტენზიის მქონე მშობელს სხვებთან ერთად ღია გაერთიანება უჭირს. სხვა მშობლებს არ სურთ სკოლის ადმინისტრაციისა და მასწავლებლების კეთილგანწყობის დაკარგვა. ზუსტად ამიტომ შეიძლება დაუპირისპირდნენ კიდეც აჯანყებულ მშობელს. დაიცვან სკოლა და ამით შეეცადონ სკოლის ადმინისტრაციის კიდევ უფრო მეტი კეთილგანწყობის მოპოვებას. ისინი თვლიან, რომ მათი აქტიურობა აისახება შვილის მიმართ მეტ ან განსაკუთრებულ ყურადღებასა და ზრუნვაში. საუკეთესო გამოსავალია, შიდა სასკოლო საზოგადოებამ აღიაროს პრობლემა და სთხოვოს მშობლებს თანამშრომლობა. ეს აჯანყებულ მშობელს დაეხმარება სკოლის შიგნით ეძებოს პრობლემის მოგვარების გზები, ხოლო დანარჩენ მშობლებს აღარ შეეშინდებათ პრობლემასთან თვალის გასწორება. სკოლასა და მშობლების ერთობას უფრო ეფექტურად შეუძლია იმუშაოს პრობლემის გადაჭრაზე.
Animacija დამზადებულია კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. Animacijas autoria არასამთავრობო ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის.